გენიალური ხელოვანი უკანასკნელ გზაზე საზოგადოებამ ტაშით გააცილა. მხატვარი, თეატრისა და კინოს რეჟისორი, მწერალი რეზო გაბრიაძე მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალეს. ოჯახს პრემიერ-მინისტრმა, დედაქალაქის მერმა, ქართული ოცნების თავმჯდომარემ და პარლამენტის თავმჯდომარემ მიუსამძიმეს. ქალაქს ეს საათი დროს მოძრავი თოჯინებით და ზარის ჩამორეკვით ამცნობს. საათში ერთხელ კოშკი მუსიკის თანხლებით ამბებს ყვება. სწორედ ამ ზღაპრულ შენობაში რეზო გაბრიაძემ მარიონეტების თეატრი დააარსა, ადგილი, სადაც მისი ყველა პროფესია გაერთიანდა და სცენაზე გადავიდა. ხელოვანს მეგობრები, კოლეგები და მისი შემოქმედების თაყვანისმცემლები დღეს გამოემშვიდობდნენ. ვეღარ გაიგო ამ ხალხმა, რომ სიყვარული ვერტიკალურია და თან ტრუნვადიც. სცენარი 35 ფილმისთვის დაწერა. იუმორით მოყოლილი ამბები ადამიანებზე, მათ ცხოვრებასა და ტკივილზე, მათ ახდენილ და აუხდენელ ოცნებებზე. რეზო გაბრიაძემ კინოში შექმნა პერსონაჟები, რომელთა დიალოგებიც ყველასთვის ნაცნობი და სახალხოა. რეზო გაბრიაძე იყო ჩემი მეგობარი და თანამშრომელი. ჩვენ ერთად ვაკეთებდით კინოს. არაჩვეულებრივი გამოფენა შერეკილები. მე გადავიღე რეზო სცენარი. ეს სცენარი რო არ ქონოდა, ამ ეს ფილმი არ შედგებოდა. დრამატურგი და მწერალი, მხატვარი და მოქანდაკე, თეატრისა და კინოს რეჟისორი, ეს რეზო გაბრიაძის რეგალიებია. ბოლო წლები მხატვრობას და თეატრს დაუთმო, ხატავდა და ქმნიდა მარიონეტებს, აცოცხლებდა ნივთებს სცენაზე, გაზარდა უამრავი მეთოჯინე. ჩემთვის არის ხელოვნების მეფე ეს ადამიანი, რეზო გაბრიაძის დარი ადამიანები ქმნიან ერის სრულ ყოფილ ისტორიას. იყო არაჩვეულებრივად თბილი, განსაკუთრებით ბოლო ხანებში. ძალიან თბილი იყო. მუშაობა მასთან ძალიან სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობდით მისგან. რეზო გაბრიაძის სამოქალაქო პანაშვიდი მარიონეტების თეატრის შემდეგ აჩისხატში გაგრძელდა. მე მინდა საქართველოს ჩვენ საზოგადოებას მიუსამძიმრო ეს. მე ვიტყოდი აუნაზღაურებელი დანაკარგი, რომელიც ჩვენ განვიცადეთ ქართულმა კულტურამ და ქვეყანამ რეზო გაბრიაძის დაკარგვით. რეზო გაბრიაძე იყო ის ქართველი, რომელმაც არამხოლოდ საქართველოში დაიმსახურა დიდი სიყვარული, არამედ საზღვრებს გარეთაც და მისი შემოქმედება ნამდვილად დარჩება თაობებს. კიდევ ერთი ბუმბერაზი ადამიანი წავიდა ამ ქვეყნიდან, დააკლდა ჩვენს ქვეყანას. უძლიერესი ადამიანი, უნიჭიერესი ადამიანი. მისი ცხოვრება ერთგვარად გავს საათის იმ ულამაზეს კოშკს, რომელიც თვითონ შექმნა მარიონეტების თეატრის გვერდით. დღეიდან ეს საათი მარადისობის მკვიდრი ბატონი რეზოსთვის უკვე სამუდამოდ გაჩერდა. უკანასკნელი აპლოდისმენტი ანჩისხატიდან გამოსვენებისას მიიღო. რეჟისორის, მხატვრისა და დრამატურგის გაჩერებულ დროს ახლა მისი ზღაპრული კოშკის მუსიკალური საათები გააგრძელებენ. გაბრიაძის ისტორიას მარიონეტების თეატრის კედელზე ყველაზე პატარა საათიც მოყვება.